შობელი გაერდას თუ როგორია მისი კომუნიკაცია შორთან. გაჩნდი eros კომუნიკაციისტი. და ეს არ უნდა გავაკეთოთ ხოლმე ხოლმე იმისთვის, რომ დაავადინოთ, კარგი მშობლები ვარ თუ ცუდი მშობლები ვარ, მე საერთოდ ძალიან ვუფრთხი როგორც სპეციალისტი, მშობლებში pravulobis ganctis, sirtskhvis ganctis aktivizirebas goniarois matvis ari zalien saziano. Chven amochanaru ubrolobt davekhmarot mshoblebs, ratcheleba sqorat tamamat imutsraon, aem sirtsheshi, rasats kvia sakutosh shultan kommunikatsia. Da ufikredet, ra aris chveni stili. Modit shevekhot ertet formas kommunikatsiisas. როდესაც მიმართება არის ასეთი მე არ მაინტერესებს შენი აზრი შენი სურვილები გეუბნებიან და გააკეთებ როდესაც მშობელი გარკვეულწილად სტრატეგიად ირჩევს დაშჯას ბავშვის დაშინებას מוზარტის დაშინებას რო თუ ის რაღაცას არ გააკეთებს ამას მისთვის чуდი შედეგი მოყვება რაღაცას ვერ მიიღებს და ასე შემდეგ, ანუ შესაძ შესაძება სირცხვილის განცდის აქტივიზირება. ფაქტობრივად ასე სიტუაციაში ჩვენ ვერ ვეხმარებით ბავშვებს გააცნობიერონ საკუთარი ქცევის შედეგები და შესაბამისად მათ ქცევის თavari რეგულატორი ხდება შიშის და სირცხვილის განცდა და ეს არ ეხმარებათ მათ მორალურად უпроწიმწავდნენ. დამშელობით დამოკიდებულება, ავტორიტარული დამოკიდებულება ბავს არაძლევს სწორ პასუხებს, რა შეიძლება, რა არ შეიძლება, რას რა შედეგი მოყვება, ხშირად ეს არის როგორც გამოწვევა მეორე ადამიანის და ხშირად შოპრისა და შვილის ურთერთობა, ემსგავსება ორი ჯუტი ადამიანის ურთერთობას და თქვენ წარმოიდგინეთ რომ מוცარდი რომელსაც აქვს აქ მოძალა ამბოხებულია, ის ძალიან სავალალო პასუხებს გაძლევს თქვენს ასეთ დამოკიდებულებაზე და ურთიერთობა კიდევ და კიდევ უფრო მეტად რთულდება. განვიხილოთ მეორე ვარიანტიც, როდესაც გარკვეულწილად ჩვენ შევატოვებთ ხოლმე 모ზარდებს საკუთარ პრობლემებს, იმის გამო, რომ რაღაც სიტუაციებში თავს უძლევთ გრძნობთ. Wer findet Gamusavals? Arvicit, როგორ ვიმოქმედოთ? ძალიან ხშირად წოვებთ მათ ქცევას, პასუხისგარეშე, ფაქტობრივად განზე გავდგებით ხოლმე და მეუშვებთ. ფაქტობრივად უგულებელყოფას ვახდენთ მათი საჭიროებების და ამ დროს შესაძლოა ძალიან ბევრი შეცდომა დაუშვას ჩვენმა შვილმა, გამנדיნარ ეכה და ის გავს сам قارოში მოხეტიალე კომეტას, რომელიც ძალიან დაბნეულია, რომელსაც არ აქვს გამოצდილება, აქვს ბევრი ენერგია, ბევრი ინტერესი, მიიღოს ახალ ახალი შეტაბეჭდილებები და შეცდომებით სახეზია ხოლმე. ასევე არის ურთიერთობის ფორმა, რომელსაც კ ウェლაფერინება თართულია. რომელსაც არ არსებობს საზღვრები, რომელსაც არ არსებობს სტრუქტურა. რომელსაც შოპლის დამოკიდებულება არის ასეთი, რომ კარგი რა ხარ ვერ გაგებინე, კარგი ჯანდაბას ასე იყოს, ხო? ესეც არასწორი კომუნიკაციის ფორმა, ფაქტობრივად, აქაც ჩვენ ბავშვის საჭიროებას, მოზარდის საჭიროებას გაერკვეს, გააკეთოს რაღაცა, ვერ პასუხო თხოვმე. ყველაზე სწორი მიდგომა, ალბათ, მოზარდისადმი არის, როდესაც ჩვენ გვვაქვს დამოკიდებულება. მე მესმის მე ვგრძნობ და ვიცი, შეიძლება გამიცდი და მე მsad ვარ, რომ შენთან თანამშრომლობით ამ პრობლემას გავუმკლავდები. ეს არის ყველაზე სწორი პოზიცია. დაფიქრდით, რომელ სტრატეგიას ვირჩევ ჩვენ და შესაძამისად გადავწყვიტოთ, რა არის კარგი ჩვენი შვილებისთვის და რა არის კარგი ჩვენი ემოციური სტაბილურობისთვის.